except they have other Thank you.
municipalno bi uđeti da meniši da procesa bi drao, upravo pomoćno da ovi se se odkvatio infrastrukturnu projekte psa canu i tarepta. Va, psa se ve razi, njim dinare samo še ovi, ho, še kete bebi, dinare sa eksploataciju samo še ovi, še na hvastan da kapšure biti infrastrukturis, da jako dmindarom, raz amra kusit, cavi detrom. Ჩვენ ის მასაც აქ ვისაუბრებთ, არ ეხება იმ მცირე ზონის ჩარევებს, რომელსაც თქვენ არსებული ინფრასტრუქტურის შენახვა, გაუმჯობესების თუ გარემონტების, ასე ვთქვათ, მუხით ახორციელებთ. ალბათ ნაკლებად შეიძლება ავიქვათი ეს პროექტებია, ეს არის მიმდინარე სამუშაოების სერვისები, რომელსაც თქვენ აწვდით თქვენს მუნიციპალურ დასრულებთ მუნიციპალიტეტში არსებული ინფრასტრუქტურის შენარჩუნებისთვის და გვაქვს ესე იგი შესაბამისად მაშინ ორი ტიპის უფრო მსხვილი პროექტები, რომელზე გარეგნულით ფინანსდება დღეს ორი წყაროა ძირითადად და კიდევ გაჩნდება სხვა ფონდები, ვისთანაც შეიძლება მუნიციპალიტეტებმა განიხილონ ინფრასტრუქტურული პროექტები და გვაქვს შიდა მუნიციპალური ბიუჯეტიდან რაღაცა პროექტების დაფინანსება და ამ პროექტების განხორციელება. ანუ შესაბამისად, ალბათ ჩვენ რაზეც ვისაუბრებთ დღეს, ალბათ კი არა და ნარაგულებით ვიტყვი, მეც წილა ეხება სწორედ აი ამ ეხება მთლიანად აი ამ მსხვილი ინფრასტრუქტურული პროექტების და თქვენი შიდა მუნიციპალური რესურსით დაფინანსებული პროექტების მართვასთან დაკავშირებულ, კაპიტალური პროექტების მართვასთან დაკავშირებულ საკითხებს და არ ეხება რაღაც მიმდინარე, ასე ვთქვათ, საქმიანობას, რაღაც შეკეთება იქნება თუ რაღაცა სხვა არხის გაცნენ და ან არხისში რაღაცა გაფიჭდა და იმის განათლება. ანუ ამას არ გულისხმობთ, ის სხვა მასშტაბია, სხვა ტიპის მიდგომას საჭიროებს, სხვანაირად ხორციელდება ის სამუშაო. ამიტომ თავიდანვე გვინდა რომ რაღაცნაირად აი ფოკუსი დავიჭიროთ სწორედ უფრო მსხვილი კაპიტალური პროექტები, არა მნიშვნელობა გარე დაფინანსებით თუ თქვენში და მუნიციპალური ბიუჯეტის დაფინანსებით თუ თქვა ხორციელდება. აი ეს დაშმა გვინდა და გაგოკეთება. რა აქტივობას, რაც პროექტის მენეჯერმა ან პროექტში ჩართულმა ადამიანებმა ამეტაბებს უნდა განაგრძონ, ამას ვერ დავხარავთ, არც არის დღევანდელი მიზანი ამისი. ჩვენი დღევანდელი ტრენინგის მიზანი კიდევ თქვი არის, რომ რაღაც ესე ვთქვათ, ზოგადად გავიაზროთ ის თეორიული მოდელი, რომელსაც თქვენ თავაზობთ და რაღაცა ძირითადი აქცენტები დავსვათ. ამიტომ გადაწყდა რომ კურსის ავტორებისგან, რომ თითოეულ ამ ფაზას, რომელზეც აქცენტირება მოხდება დღევანდელი შეხვედრის მანძილზე, რაღაც რამოდენიმე საკვანძო ინსტრუმენტი თუ კონცეფტი იყოს წარმოდგენილი. და ერთ-ერთი ესე ვთქვათ კონცეფტი, ინსტრუმენტი, რომელსაც ჩვენი ამ პროგრამაში დღეს წარმოგიდგენთ, ეს გახლავთ დაინტერესებულ პირთა ანალიზი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი და ალბათ პირველად მოიწიება, როდესაც ჩვენ გვაქვს პრობლემა ან როდესაც ჩვენ გვაქვს რაღაც იდეა, რომ ეს პრობლემა გავაანალიზოთ ან იდეა განვავითაროთ და პროექტული სახელმწიფოს, ალბათ პირველ რიგში უნდა თქვათ, ვინ დგას, ვინ არიან, ვინ დგას ამ პროექტის უკანა წინა ვიდზე, ანუ ვინ არიან ის ადამიანები, ის ჯგუფები, ვისაც ეხება ეს პრობლემა და რა საჭიროებები აქვთ ამ ადამიანებს თუ ჯგუფებს. და სწორედ აქედან გამომდინარე, შემდგომ ვიცხად ჩვენ იქნება ეს პროექტის ინტერვენციის ლოგიკის გაგება, თუ იქნება ეს პროექტის თუნდაც რისკების გამოვლენა გარკვეულწილად და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ანუ ეს მიზნები და ყველაფერი. ანუ შესაბამისად ეს არის ესეთი ფუნდამენტური მიდგომა, ესეთი
მნიშვნელოვანი საწყისი ანალიტიკური სამუშაოსი, რომელსაც ვიწყებთ პროექტის დაგეგმის ეტაპზე და რომელიც შეგვა გვეხმარება, რომ ყველა ეტაპზე ადეკვატურად და სწორად განვახორციელოთ შემდეგი ნაბიჯი. ხანდახან არის, რომ ну ეს ხო ჩვენ ვიცით ისედაც ვიტყვით, ხო, ну რა თქმა უნდა ის ვიცით, ეს ვიცით რაღაცა, მე აღმოჩნდება, რომ რაღაცები თურმე გამოგვეპარა და არ ვიცით. აი ხა ბოლო პერიოდში ასეთი ინციალოდო ფაქტი, რაც მედიის ძალიან ხშირი ესეთ გაშუქთა და ფაქტურად სკანდალური ხასიათი შეიძინა, იყო ფუნქციულეთში ან ელექტროგადამცემის მოძების მშენებლობის ხაზის მშენებლობის თემა, რომელიც გადაეკვეთა თუ გახსოვთ იქ ადგილებში თემის ინტერესებს, ხო, იქ ამისთა საფლავებია, იმსაფლავებს თურმე პატრონი წყობია, ხო? Ну, а საფლავი ესეთი თემა პატრონი დავაწყავდეს, ჩვენ ყველანი პატრონი უნდა ვიყოთ, ხო? ხოდა მიჩნევდეს თუ ხავს თურმე ცოცხალი ჯანმრთელი პატრონი, თუად პრობლემა ყოფილა. მაგრამ ეს სამწუხაროდ გაირკვა ისეთ ეტაპზე, როდესაც უკვე ბევრიდან გაკეთებული იყო, ხო, პროექტი დაგებული იყო და ასე შემდეგ. ანუ ეხლა რა თქმა უნდა, ამ კონკრეტული кейსის დეტალური განხილვა არ არის ჩვენი ამოცანა, მაგრამ ვფიქრობ, ძალიან თვალსაჩინოდ აჩვენებს ჩვენივე რეალობიდან, რომ თუ არ ვაკეთებ კარგად დაინტერესებულ პირთან ანალიზს საწყის ეტაპზე, როგორ შეიძლება ეს წინ დამიდგეს? ხო, ეხლა მე არის სამწუხაროდ მე რა განვითარება ყოვა ამ თემამ, მაგრამ ყოველთვის ძალიან ნეგატიური გამოხმაურება იყო თბილისში საზოგადოებაში და ნუ ახლა ადგილზე ალბათ კიდევ უფრო მეტად ნეგატიური ადგილობრივი მოსახლეობის მხრიდან. Ну, შესაბამისად, აი ეს არის ერთ-ერთი მაგალითად თვალსაჩინო მაგალითი, რაც ახლა ბოლოს შეიძლება გამახსენდეს და მე დარწმუნებულია თქვენს გეთნებათ, ვთქვათ, გადახსენდებათ სამწუხაროდ რაღაც გარკვეული მაგალითები, როდესაც თუ ჩვენ თავიდან ძალიან სწორად და გააზრებულად არ ვაკეთებთ და ესე ვთქვათ, ძალიან ადვილად ვენდობთ ჩვენ საკუთარ ინტუიციას, ამან შეიძლება ბოლოსში საჭიროებრივი, რომ მე სწორად ავსახოთ ეს პროექტი, ასე შემდეგ. ამ პროცესში მაღალი ალბათობის თუ თეორიული რისკები მაინც შეიძლება რომ გამოვლინდება თავისთავად. ადასტურებს მოლოდინებს თვითონ დაინტერესებული მხარისგან და განსაზღვრავს თუ რისი მიცემა შეუძლია პროექტს ამ დაინტერესებული პირებს. ანუ რეალურად დაინტერესებულ პირთა ანალიზი რო შევხედოთ მე და ამ დავინახავთ, როდესაც მე მიზნების ჩარჩოზე ვისაუბრებთ, ანუ იგივე ტექნიკურ დავალებაზე ვისაუბრებთ, შევეცდებით, რომ აი ეს კავშირი დაინტერესებულ პირთა ანალიზსა და შემდგომ დაგეგმის შემდგომ ეტაპებს და ინსტრუმენტებს შორის დავინახოთ და თქვენ თვითონ ერთად ვირჩევოთ აი ამ კავშირებზე და კიდევ მომდევნო ეტაპებზე მოუბრუნდებით რა დაინტერესებულ პირთა ანალიზს. რეალურად ამ პროცესზეც ახლა ჩვენ ვიმუშავებთ, რასაც ახლა შევეხებით, როგორი გავლენა შეიძლება ჰქონდეს, თუ კარგად გავაკეთებთ და ენერგიას ამაში ჩავდებთ, მოგვიანებით პროექტის განვითარების სხვა
ეტაპებზე. Ხარო წარმოვიდგინოთ როგორ ვაკეთებთ, ახლა რა თქმა უნდა, როგორც ჩვენ ახლა ვთქვით, რომ ახლა ჩვენ ეს მივარჯიშოთ, ეს არის ძალიან მინიმალისტური მიდგომა. Реально ცხოვრებაში ასე მარტივად ესე არ ხდება. Მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე გაძლევთ რაღაცა ძალიან მარტივ ჩარჩოს, როგორ შეიძლება მე რაღაც ინფორმაციას, რომელსაც ჩვენ მოგვიბავთ, ასე ვთქვათ, მონაცემთა მოკრების ეტაპზე, როგორ დავასტრუქტურიროთ, როგორ გავაკეთოთ ამის, ასე ვთქვათ, სისტემატიზაცია. Так თავაზობთ პირველი, რა თქმა უნდა, პირველი რასაც ვაკეთებთ, ვავლენთ ამ პრობლემასთან, იდეასთან მიმართებაში, ვინ არიან დაინტერესებული მხარეები. ხშირად აი სიმარტივის გზას ვირჩევთ ხოლმე, ვიტყვით რომ მოსახლეობა. Так მოსახლეობა რანაირად შეიძლება წარმოვიდგინოთ, რომ აქ ოთახში ნოზილავთ დაახლოებით 30 ადამიანი, ალბათ ჩვენ რო გადავჯგუფდეთ უამრავი სხვადასხვა ინტერესების მიხედვით ბევრი სხვა ჯგუფი გამოჩნდებით, ხო? ხა შესაძლოა ეს მოსახლეობა ზეთი დიდი უნიფიცირებული massa არ არის, ხო? იქ არის რაღაცა შეიძლება ჯგუფები, უფრო სპეციფიკური ჯგუფები, რომელიც ამ პრობლემასთან მიმართებაში რაღაც კონკრეტულ ინტერესს საჭიროებას ავლენენ ან აფიქსირებენ და შესაბამისად ესეთი განზოგადოებული მიდგომა არ იქნება გონივრული, ბუნებრივია. შეიძლება აღმოჩნდეს, რომ ცალკეულ სოფელშიც კი თუ რაღაცა ცოტა ესეთი პროექტია, რომელიც რამოდენიმე სოფელს ეხება, აღმოჩნდეს, რომ ცალკეულ სოფლებს განსხვავებული აზრი აქვს და სოფელში ცვლით შეიძლება განსხვავდებოდეს გარკვეული ეს თქვა საჭიროება. Რომელიც აი ეს მილსადენის გადის ჩვენს ტერიტორიაზე ჩვენი ქვეყნის და რაღაც სოფლებში თანამშრომლობს იმ თემებთან სხვადასხვა მხარდამჭერ პროგრამებს აკეთებს. და როდესაც ბიპის გახდა მილსადენი, ხო, რა თქმა უნდა, ქონდა სხვადასხვა წინააღმდეგობები ამ სოფლის მოსახლეობისგან მიმართი საჭიროების ინტერესის მოლოდინების და ასე შემდეგ და მიხედვით. და ქონდა საკმაოდ, ასე ვთქვათ, დივერსიფიცირებული მიდგომა სხვადასხვა სოფელთან მიმართებაში, როგორ უნდა იმოქმედა, რომ მათთან თანამშრომლობა გამოსულოდა. საჯარო გახმლებას მოაწყოს პარტნიორებს ჩვენთან შარშან, სექციური ძიების პროექტი და იყო შეხვედრები მოსახლეობასთან. მადლობა, ეს ძალიან კარგი მაგალითი და ჩვენც რომ ბიპის, ასე ვთქვათ, კონტრაქტი გამსახურებთან თანამშრომლობ რაღაც სხვადასხვა მხარდაჭერას თავაზობ, გვაქვს ძალიან ინდივიდუალური მიდგომა სოფლებთან მიმართებაში, რატომ 80 სოფელია დაახლოებით და ვერაფრით ვერ ვიტყვით, რომ ყველა აი ამ სოფელს, რაც ამ ბუფერულ ზონაში არის განლაგებული, რაღაც ერთიანი მიდგომით შეიძლება მათთან მოხდეს რეალური შედეგზე ორიენტირებული თანამშრომლობა და რაღაცების. კი ბატონო, ანუ პირველი არის დაინტერესებული მხარეების გამოვლენა, ხო? ანუ რაღაც სეგმენტების, ჯგუფების, ინტერესთა ჯგუფების შეიძლება რაღაცა ნიშნით ჯგუფების გამოვლენა. ხა დაინტერესებული მხარე შეიძლება იყოს როგორც ჯგუფი ადამიანთა, რა სოციალური ჯგუფი, ასევე შეიძლება იყოს ინდივიდებიც. ანუ შეიძლება შეხვდეს ჩვენ ისეთი რეალობა, სადაც ერთი ინდივიდიც ძალკე დაინტერესებულ პირად აღიწყვეთ, ასე ვთქვათ. თუმცა იმ სამარჯიშოში, რომელსაც გავაკეთებთ, ასეთი მაგალითი იქ არ იყვეთ, მაგრამ პოსტოს
პრაქტიკა შეიძლება აღმოჩნდეს ესეთი ვითარება, რაც კერძო მესაკუთრებას ნიშნავს, ან შეიძლება შეიძლება აღმოჩნდეს კონკრეტულად ერთი პიროვნებაც კი ცალკე დაინტერესებული პირის ამბოვაში ესე თქვა. Тумца, ну, про мецтила, რა თქმა უნდა, ეს რაღაცა სოციალური ჯგუფებიდან დაინტერესებული ხარ. შეიძლება ეს იყოს როგორც ორგანიზაცია, ასევე ესე ვთქვათ, ადამიანთა რაღაცა ეს როგორც ამის სოციალური ჯგუფი, ანუ რომელიღაცა ორგანიზაციაც შეიძლება იყოს ცალკე აღებული, ესე ვთქვათ, დაინტერესებული ხარ. შემდგომი ეტაპი არის საჭიროებების გამოვლენა თვითეული, ან მას შემდეგ რაც ჩვენ ჩამოვაყალიბებს ძალასწორ ნუსხას, ესე ვთქვა, დაინტერესებული მხარეების, თვითეულ დაინტერესებულ მხარეს რა საჭიროებები გააჩნია, რა არის მათი პრობლემები, რაც უხედ, რა არის ის საჭიროება, რომელიც მათ დღეს ამ ჩვენი ძირითადი პრობლემიდან გამომდინარე, ის ერთგვარად ვაკეთებ ინტერესებული პირის ანალიზ, იქიდან გამომდინარე მათ აწუხთ. ეს საჭიროებების მოკრება, ეხლა როგორც ჩვენ ამას გავაკეთებთ ხო, რაც გარკვეულად კომფორტულ მდგომარეობაში ვარ, იმიტომ რომ რაღაც დაწერილი ტექსტი გვაქვს შემთხვევის აღწერის და იქიდან უნდა ამოვკრიბოთ. რეალურად ეს ასე არ არის, რადგან ჯერ პირველ ეტაპზე რეალურად ჭირდება ამ ინფორმაციის მოძიება და вам შეიძლება მრავალნაირად ვაკეთებდეთ, ხო? მაგ აღნიშნული იქნა თუნდაც განცხადებების და საჭიროების, ესე ვთქვათ, ანალიზი და დამუშავება. შეიძლება ეს იყოს ამ ჯგუფებთან შეხვედრები მათთან კონკრეტული ინფორმაციის ამოღება. შეიძლება ეს იყოს გამოკითხვების წარმოება. შეიძლება ეს იყოს დაკვირვება, რომელსაც ჩვენი წარმომადგენლები ახორციელებენ ადგილზე გადიან, აგროვებენ დაკვირვებას სოციალურ კვლევითი მეთოდი, ანუ რეალურად ეს არის კვლევა. მაგრამ რო წარმოვიდგინოთ, კვლევითი საქმიანობა არის რეალურად და რაღაცა დოზით კვლევითი უნარჩვევები ამ დროს იმ კონკრეტულ პირს, რომელსაც ამას აკეთებს მუნიციპალიტეტის მხრიდან, სჭირდება. ანუ რაღაც უნარები, თუნდაც ინტერვიუ ჩატარებს. ეხლა მე ვდავარ შეხვედრებზე, თბილისის რეზიდენტი ვარ, ცხოვრობ და რაღაცა ჩვენი უბნის პრობლემებთან დაკავშირებით ყოფილვარ მერიაში რაღაც შეხვედრაზე. ჩვენი ქალაქის ისე თქვა მერიის წარმომადგენლებთან და ნუ ჩვენები მოქალაქეები ვიყავდა. რა თქმა უნდა, ის შეხვედრა არ იყო მაგალითად ის, რომელსაც მე ვიწყებოდი, საუკეთესო მაგალითი, როდესაც უნდათ რომ გაიგონ რააც უხებს ადამიანებს. იმიტომ კი არა, რომ სურვილი არ ქონდა იმ ადამიანებს გაიგონ ჩვენ რა გვჭირდება, რა რააც უხებს. ხდება სურვილი ძალიან დიდიც ქონდათ, მაგრამ რაღაცა გარკვეულ უნარჩვევას საჭიროებს, რომ როდესაც მართავ კონფუშგულს, კითხვა როგორ დასვა, როგორ გაუწიო მოდერაციული ფასილიტაცია, როგორ ჩართო ადამიანები, ვიღაცა მოვიდებულია, ვიღაცა გამბედავია, ვიღაცა, ეს ყველაფერი გარკვეულ უნარჩვევასთან არის დაკავშირებული და თუმცა არაფერი ისეთი რთული უნარჩვევა არ არის, აბსოლუტურად დასწავლადია და თუ გვინდა კვალიფიციურად გავაკეთოთ მოკლევითი სამუშაოები, რაღაც გარკვეულ უნარჩვევებს ეს